კარი ჩავკეტე. ეს ბოლო ჯერაა. დამშვიდდი, შენს ქმარს შენი სჯერა. ასე ვეღარ გაგრძელდება. ყოველთვის მაგას ამბობ. ძვირფასო, ისევ გვიანობამდე მოგიწია მუშაობა? ჩემი უფროსი დღეს ძალიან მომთხოვნი იყო. ვერ ვიტან ასე რომ გექცევა. ყველაფერი დასრულდა. ახლა შენთან ყოფნა მინდა. ოჯახში ახალი წევრი გვეყოლება. გამოგვივიდა. ჩვენი შვილი ყველაზე ლამაზი მარწყვი იქნება მთელ ბაზარზე. ძალიან რთულია, მეც ვეღარ ვძლებ. გაუძელი საყვარელო, სულ ცოტაც დარჩა. მალე ვნახავთ ჩვენს პატარა საჩუქარს. მოუთმენლად ველოდები ამ წუთს. აი, გაიცანით თქვენი ოჯახის ახალი წევრი. ნახე რა საყვარელია. რატომ არის ის ასეთი ფორმის და ფერის? ეს უბრალოდ ბუნების საოცრებაა. მე მარწყვი ვარ, შენ მარწყვი ხარ. აბა ეს რა ჯანდაბაა? შეცდომა თეფშის გატეხვაა, ეს კი ბანანია. ყველაფერი მზად მქონდა, ყველას უთხარი რომ მამა ვხდებოდა.